Ето да го фикса да си гавам, за да така. Слъжи нам за да спокоя. Аз за ничамо там не са. Ამ დროისთვის სტიქიის ზონაში გვაქვს ცეცხლის სრული ლოკალიზება. მიუხედავად ამისა, პირადი შემადგენლობა ხვალდილიდან გააგრძელებს მუშაობას. ისინი დაამუშავებენ ნიადაგს, რომ არ მოხდეს ცეცხლის გაღვივება. ავიაცია ასევე ჩაერთვება დილის საათებიდან ღონისძიებაში და ხვალე უკვე სიტუაციიდან გამომდინარე გადავწყვიტავთ რამდენად დაგჭირდება ვერტმფრენები. ხოლ გამთენიისას საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს მეხანძრე მაშველები განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებთან ერთად გააგრძელებენ მუშაობას. ხოლო რაც შეეხება საჰაერო ტექნიკის ჩართულობას, ამას გადავწყვეტ შტაბი საკონტროლო შემოფრენის შემდეგ.